შუადღემ შვიდობის ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე გვანცასთან ერთად ბედნიერ და პოზიტიურ შუადღეს გისურვებთ. დღეს პარასკევია და რა თქმა უნდა ტრადიციულად ჩვენთან ერთად არის ფსიქოლოგი ლიკა ბებურიძე. შუადღემ შვიდობისა ახალი შუადღემ შვიდობის. მადლობთ, კარგად გქონდათ, ხართ? უღრმესი მადლობა, მეც ძალიან კარგად ყოველთვის ხარია. პარასკევს საინტერესო თემებითა და სიახლეებით, როდესაც წავსდებით ტელემოყურებლის წინაშე. დღეს ისევე როგორც ყოველთვის ტრადიციულად ჩვენს ეთერში არაერთხელ გავაჟღერეთ საინტერესო თემები, არისთვისაც მადლიერი ება მივიღეთ ჩვენი მაყურებლისგან, ეს არის მნიშვნელოვანი დასაფასებელი და დღეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემით წავსდგებით. ჩვენი თემა არის სწორად შერჩეული პროფესია და სტუდენტობის პერიოდი. მე მგონია, რომ სწორედ აი ამ პერიოდში განსაკუთრებულად ფიქრობთ ადამიანები არაერთ საკითხზე, რომელიც უკვე შემდგომ ჩვენი ცხოვრების მთავარი ნაწილი ხდება. ალბათ ყველაზე მთავარი, მე ვფიქრობ, ამ პერიოდში მაინც არის აი ეს საცხოვრებლის თემა, როდესაც უკვე გაანალიზებენ ადამიანები, სტუდენტები აი ამ პერიოდში, რომ საცხოვრებელი ადგილი უნდა შეიცვალონ. მე მგულისხმობ აქ, როდესაც მაგალითად რეგიონებიდან ჩამოდიან, თუ რა დახვდებათ, როგორი ცხოვრობენ ახალ გარემოში და ეს არის საკმაოდ სტრესული პერიოდი. მართალი ძალიან. ყველაფერი მგონია, რომ მაინც ფიქრი აქედან იწყება. ალბათ ჯერის პერიოდი რომ ჩავაბარებთ თუ არა სასრულ ფაკულტეტზე, მოხდებით თუ არა სასრულ უნივერსიტეტში და შემდეგ უკვე საცხოვრებელი ადგილი. მშობლებისგან შორს ყოფნა, ეს ძალიან მტკივნეულია. ძალიან საყვარელი ხარ თქვანცა, მადლობა. აი ზუსტად ესეთი ფორმულირება გაუკეთეთ. მე ვიცი რომ თქვენ ცდილობთ რომ შუაში არ შემაშლევინოთ ხოლმე და გადაბმულად ვესაუბრო მაყურებლებს. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, მე და ანცა მთელი თრიალეთის ტელევიზია და დიდი სიყვარული და პატივისცემით თქვენ დამი მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დაგპირდით თრიალეთის ახალი შუადღის დღეს მთელი ჯგუფი, რომ თქვენს კითხვებზე გიპასუხებდით. ეს არის მშობლების კითხვები, რომლებსაც ჩვენ პასუხობთ, ანუ ზუსტად ის საკითხები, რომლებიც მშობლებს აინტერესებთ და ჩვენმა ულამაზესმა ჟურნალისტმა გვანცა გოგოაძემ, რომელიც ყოველთვის აი ასე მაცდის ხოლმე, რომ თავიდან ბოლომდე ვილაპარაკო, ალბათ მიხვდით თქვენც. დღეს აი ასე გადაბმულად ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია აშლილობა, ძალიან ბევრია სტრესებით, შფოთით გადასული ღრმა დეპრესიაში, როდესაც სტუდენტები თუ აბიტურიენტები თუ ასე შემდეგ იკეტებიან და მე ახლა დღეს შევეცდები, რომ თქვენთან დეტალურად გავიაროთ ზუსტად ეს თემები. მოდით მივყვეთ თან მიმდევრულად. თავიდან დავიწყოთ. კი ბატონო, ეს არის აბიტურიენტების პერიოდი. მე ერთი თემა, ერთი დღე დაგპირდით თქვენ, რამოდენიმე შეკითხვა იყო ასეთი, რომ აი როგორ რა გავაკეთოთ მოზარდობის პერიოდში, ასეთი აგრესია, ამდენი აგრესია ბავშვებთან, ცალკე ვისაუბრებთ ჩვენ კი, ახლა კი რაზეც დაგპირდით ზუსტად ამას გავივლით. თუმცა ყველაფერი არის იმისი მიზეზი, სად ცხოვრობს ესა თუ ის აბიტურიენტი, რა გარემოშია, როგორ გაიარა, ხშირად წაიკითხავთ თქვენ, ხშირად ფროიდს კითხულობენ ხოლმე და ერიქსონი, პიაჟე, ფრანსუაზ დოლტო, რომელიც ბავშვებთან მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს და მეც ძალიან ვაფასებ მათ და ამიტომ ბავშვობის დროინდელი აღზრდიდან, არა მარტო ბავშვობის დროინდელი აღზრდიდან არის ეტაპები, როდესაც ზუსტად მოცლატყოფნის პერიოდს სულ ვიმეორებ და აუცილებლად ვიტყვი, რა როგორ იყო დაკმაყოფილებული იყო თუ არა მისი დედა და ამის მერე ამ ბავშვს, ანუ იმ ადამიანს, აბიტურიენტს ამჯერად აი სამ ეტაპს შევეხებით: აბიტურიენტი, სტუდენტი და სტუდენტობის შემდგომი სამსახურის პერიოდი, სამი ურთულესი პერიოდი, ანუ თვითდამკვიდრების სამი უმძიმესი პერიოდი, როდესაც ის 6 ეტაპია გასავლელი საფეხურებრივად. პირველ რიგში აბიტურიენტები ძირითადად არიან გადართული იმაზე, რომ იმეცადინონ და ეს არის საშინელი გრაფიკი. ხშირ შემთხვევაში მშობლებს უწევთ დამატებითი აბიტურიენტებისთვის რეპეტიტორების აყვანა სხვადასხვა მიზეზების გამო. ეხლა ამას არ ჩამოვთვლით, მე როგორც კავკასიონის სინერგიის პრეზიდენტი, სოციოლოგი მკვლევარი და აი ამ ადამიანებთან მომუშავე,
ადამიანი, რომელიც 15-20 წელია ასე ღრმად მუშაობ, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად ამ ბავშვებს ამისი აწევა არ შეუძლიათ აბიტურიენტებს. ამ სხვადასხვა საგნების პირველ რიგში მათი მიზანი არ არის ჩამოყალიბებული. ძალიან ხშირად არიან ბავშვები, როდესაც ცხოვრობენ კონფლიქტში, ან მათი მშობელი დედა, განსაკუთრებით ახლა ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ იცით, რომ მე მიგრაციაში წასულ ადამიანებს უდიდეს პატივს ვცემ, თუმცა ფაქტის სახეზეა, ბავშვებს აბიტურიენტებს არ ყავთ მშობლები აქ. ვისაც აქ ყავს მშობელი, ის არის მთელი დღე სამსახურში გასული. რამოდენიმე სამსახურში, ანუ რამოდენიმე ადგილზე, ლოკაციაზე უწევს მუშაობა და ფაქტიურად ფიზიკურად იმისათვის, რომ მისი შვილისთვის ზუსტად აი ამ პედაგოგების ფული გადაიხადოს, კვება ქონდეს და ნორმალური, ელემენტარული, ზუსტად ამის გამო ურთიერთობა, კავშირი დედაშვილს და მამაშვილს შორის არ არის. ანუ ოჯახში სიმშვიდეში, სულ გადარბენაშია, სულ მგზავრობაშია, სულ მეცადინეობაშია და მთელი ეს პერიოდი ბავშვს, ისედაც აქვს უკვე დარღვეული, როგორც ძილი, როგორც მისი ცხოვრების წესი და მისი მთავარი მიზანი, ისევე როგორც ჩვენი იყო 90-იან წლებში, მთავარი მიზანი არის განათლება და ეს არის საუკეთესო არჩევანი. ყველა ნორმალური მშობელი ცდილობს იმას, რომ ყველაფერი მოიკლოს და მის შვილს მისცეს განათლება, რადგან განათლება ეს არის სინათლე, განვითარება და გადარჩენა ადამიანის და ეს არის ზუსტად ის კომუნიკაციები, ზუსტად ის ურთიერთობები, რომლებიც ხშირად ვერ დგება და ყველაზე მთავარი რაც არის დარღვეული დღევანდელ პერიოდში განსაკუთრებით გამოკვეთილია ბოლო 5 წლის განმავლობაში, ეს არის ვერშემდგარი ურთიერთობები. ბავშვები ერთმანეთთან ვერ ახერხებენ კომუნიკაციებს და ისევე როგორც ჩვენს პერიოდში იყო, აი ჩემი ასაკის, შემდეგი ასაკის ადამიანებთან, ქალბატონებთან და ბატონებთან თქვენი მშობლების ასაკში განცა, ხო? ამ პერიოდში სხვანაირი სიტუაცია იყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იყო სიყვარული, იყო ნდობა, ერთმანეთთან მუშებდნენ, გვიშვებდნენ ყველგან ჩვენ, ვიღაც მშობელი მაინც იყო ხოლმე და საფრთხეები ძალიან ცოტა იყო. ამჯერად აქვთ ამ ბავშვებს აკრძალვა. ერთადერთი რისთვისაც აქვთ ნებართვა, ეს არის ზუსტად უნდა აკონტროლონ, სულ აკონტროლებენ, ეს არის წასვლა, მოსვლა და სწავლის განვითარების პერიოდი და კვება. თუმცაღა ყველაზე მთავარი იდენტიფიკაცია ოჯახის შემდეგ, ეს არის სკოლა და სკოლაში თუ კი მას საყვარელი პედაგოგები, მეგობარი პედაგოგები ხაზს გაუსმევ აუცილებლად, მეგობარი პედაგოგები და გამგები, მომსმენი პედაგოგები და მეგობრები არ აყავთ. რადგან ვერ ხერხდება კომუნიკაციები, ანუ კავშირები არ არის უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რომ ბავშვებს ამ ეტაპში, ამ პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში, მე 11 წელია რაც კავკასიონის ენერგია მაქვს და სულ ვიძახი. ბავშვებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სხვანაირი კომუნიკაციები, ერთმანეთს ენდონ, ერთმანეთს დაურეკონ, ერთმანეთთან იურთიერთობონ, აი პატარა დიდი სისულელების, სიყვარულის თამაშები ქვია, საინტერესო ურთიერთობები, რომ უხაროდეთ, როდესაც აქვთ მათ მომენტი, უნდა დაისვენოს ამ აბიტურიენტმა აუცილებლად და დასვენება ხდება მაშინ, როდესაც მე მიხარია მეორე ადამიანთან, მეგობართან, კლასელთან, მასწავლებელთან, თუნდაც მისვლა. ჩვენთან რაც ხდება, ახლა თქვენ იცით და მე რადგან ბავშვთა უფლებათა დამცველი ვარ და დამოუკიდებელი ექსპერტი, ძალიან ბევრი შემთხვევა მაქვს, როდესაც რეგიონებიდან ჩამოსული უნიჭიერესი წარჩინებული ბავშვების დაპატიჟების დროს თუ აქ ჩვენთან სოციალურად აუცილებელი თუ წარმატებული ბავშვების დროს, ხო, ვაკვირდები მუდმივად და ვცდილობ ყოველთვის, რომ ისეთი სიყვარულით მოვეფერო, გავუკეთო და მოვუსმინო და ზუსტად აი აქ გამოიკვეთა ამ ბავშვებს. შეიძლება ბავშვს საჭმელიც ჰქონდეს, გარემოც ჰქონდეს, თავისი ოთახიც ჰქონდეს, მაგრამ არ აქვს სიყვარული, არ აქვს პატივისცემა, არ აქვს აღიარება, არ აქვს ნდობა. თუ ეს სამი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არ აქვს ადამიანს, რა ასაკშიც გინდავიყოთ, თუ კი თქვენ მე არ მცემთ პატივს, თუ კი მე თქვენ არ გცემ, თუ კი არ გაღიარებთ როგორც პიროვნებას, ხო? აი ზოთ ეს პიროვნემული ღირებულებები, ფასეულობები სულ დათხონული აქვთ. მათი განცდები, მათი სხვადასხვა პერიოდში სხეულის ზრდა თუ სხვადასხვა პერიოდში ამ ადამიანების გოგონები იქნებიან თუ ვაჟები, იდენტობა არ
არაქვთ, თვითობაა დარღვეული. Მე სოციალურ ფსიქოლოგიას კითხულობ და ეს საკითხები არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ზუსტად სოციალური ფსიქოლოგია განიხილავს ამას, შიგნით რა ხდება, შიგნით რა ემოციებია, რა ზრახვებია. სოციოლოგია განიხილავს სტატისტიკას, ხო, მაგალითად რამდენი განქორწინება და ასე შემდეგ, რამდენი ცალი ადამიანი, რამდენი ავარია მოხდა, მაგრამ მიზეზებს შიგნით და შიგ თავსებს სოციალური ფსიქოლოგია განიხილავს ეს ახალგაზრდა მეცნიერება და ზუსტად ეს არის, რა მიზეზით იბუტება ეს ბავშვი. როდესაც ვჯით, ბავშვებს არ აქვთ პატარა და დიდი სიხარულები, მოდის წარჩინებული რაღაცა გააკეთა, მშობელს არ ცალია ესეთი გადაქანცული, არც ოჯახის წევრებს არ ცალიათ. მაგრამ მე მაინც მგონია, რომ აქ მთავარი არის პედაგოგის როლი, ჯერ კიდევ ერთ-ერთი მთავარი პედაგოგის როლი და მთელი გუნდის სკოლების, სანამ ჩვენ სკოლებში სითბო ნამდვილი სიყვარული და არა ჩაშვება ერთმანეთის რაღაცა დასმენები, მოსმენები და აი ეს ამბები, ხო? და განსხვავება ბავშვებს შორის, იმიტომ რომ ის არის კარგი მოსმენა. ასხვავებენ, ყოველთვის ასხვავებენ. თან ძალიან იცით როგორ იყო? ზუსტად მგონი ოდითგანვე იყო. აი ზუსტად ჩემ პერიოდში იყო, იცით? არა, სხვა, ოდითგანვე სხვანაირად იყო. ეხლა ძალიან დიდი ხარისხია. საქმე იცით რაშია? ჩემო გვანცა, ალბათ მაყურებლებიც და მეთანხმებიან და მსმენელებიც. ჩვენს პერიოდში, ჩემს დროს, ხო, ბაბუები და ბებიები ყვებოდნენ, მე დედები და მამები და ეხლა ჩვენ გვჭირს ესეთი რამე. ჩვენს პერიოდში იყო ასეთი რაღაცა, თუ კარგად სწავლობდი, არაფერს არ გაკლებდნენ, გაქებდნენ კიდეც და აი ეს მასტიმულირებელი ადამიანს, ხო, თვითშესაფასების ამაღლება იყო, თამასა იყო მაღალ დონეზე. და ეხლა რა ხდება? Ну რაც ხდება ბატონებო, მაგას არ მოყვები თქვენ, იცით ზუსტად, მე კერძო ფსიქოლოგი ვარ და ზუსტად აი ამ აშლილობის გამო, რომ ბავშვი გამოვარდა სიტუაციიდან სკოლის პერიოდში და ეს ის პერიოდია, როდესაც არის ზუსტად ეს ვაჟები არიან თუ გოგონები არიან, შერცხვენები აქვთ მათ, ეს ნერწყვები სულ სახეზე აქვთ, მასწავლებლის სახეზე. ბოდის ვიხდი, უამრავი ულამაზესი, უსაყვარლესი სულით, ხორცით, განათლებით პროფესიონალი ყავს, მაგრამ ეს ძალიან ცირია, ბატონებო და ქალბატონებო, როდესაც მასწავლებელი კონტაქტს არ ამყარებს, არ უღიმის და არ ეუბნება, მე შენი მჯერა. როდესაც ადამიანს რაღაცა ისეთი შეემთხვა და მას გამოიყვანს და დებილო, ბოდის ვიხდი აი ამ ფრაზებისთვის, მაგრამ ეს ძალიან ხშირად ხდება. მოკაჩვაც ხშირად ხდება აი ამ აბიტურიენტების და განადგურებული ზუსტად და პირდაპირ ეხებიან მის პიროვნულ ღირსებებს, ფასეულობებს და ასე შემდეგ. აღარ ვლაპარაკობ იმის დახარისხებაზე, ვინ კარგად ცხოვრობს, ვის როგორ უღიმიან და რატომ უღიმიან, ეს სხვა თემა, ეს ყველა თავად იცის. მაგრამ მოდით ჩვენ აბიტურიენტებს ისევ, რატომ ხდება ისევ აბიტურიენტებს ზევარ, მაგრამ აქედან იწყება თავარი სასავე. ისე ზუსტად ეგ არის, ისევ აბიტურიენტებს ეხება ის ფაზები, რომლებიც ვერ გაიარეს, მათ არ ჰქონდათ აღიარება, დედას არ ცალოდა ან მამას არ ცალოდა. მე დიდი პატივისცემით მინდა გითხრათ, ბატონებო და ქალბატონებო, ძალიან ბევრი დანგრეული ოჯახი რა გვაქვს, ეგ ბევრჯერ მითქვია, ძალიან ეს ტრავმა პირდაპირ აქვს ბავშვს დადებული გულზე, სხეულზე, იმიტომ რომ ვიღაცას მიყავს მამას, ვიღაცას დედას მიყავს და ეს ბავშვისთვის რომც არ უთხრათ, მაგრამ ძალიან ხშირად არის ხოლმე, მოზარდები, ანუ უნებლიეთ თუნდაც აბიტურიენტები, უნებლიეთ ხას უსვამენ ხოლმე თავიანთ უპირატესობას. ეგ ისიც რატომ შეიძლება სიყვარულში იყოს უარყოფილი ეს გოგონა ან ეს ვაჟი? შეიძლება მისი ეგოები, მისი მინდები ვერ დაკმაყოფილი და თორე არც ერთი ბავშვი არ არის ბოროტი, არც ერთი ბავშვი არ არის ცუდი, ესენი ბავშვები არიან და იმ ეტაპში არიან, იმ ეტაპზე არიან, სადაც ეს ულამაზესი ბავშვობა ძალიან ძიმედ გადის მას სტადიებზე. ახლა გადავალ კიდევ ერთ მნიშვნელოვანზე. ძალიან ბევრ აი ამ აბიტურიენტს, ხო, მის მშობლებს არ ცხოვრობენ კარგად, ანუ მაგას გულისხმო, ვიღაცას აქვს იმის საშუალება, რომ იმისთვისაც გადაიხადოს, ამ აღარ ვლაპარაკობ, ხო, უცხოეთში წასულებზე და იმათი ასეთი შრომით გადახდილზე. ეს ბავშვები, ანუ როდესაც სეანსებზე მივდივარ, ეს აბიტურიენტები ძალიან დარდობენ იმაზე, რომ ზუსტად აი ასეთი შრომით გამოგზავნილი ფული თუ ასეთი შრომით დედამისისგან თუ მამამისისგან მოტანილი ეს ფული, ანუ ოჯახის ბიუჯეტი, რომ იდება ზუსტად ამაში, ხვდებით, ძალიან დარდობენ და შიში იმ დონემდე უჯდებათ, ძალიან ბევრი დიდი და პატარა შიშები, რომ ესენი დაბრკოლებებია. შიში იმისა, რომ შეიძლება, შიში იმისა, რომ შეიძლება, ხო, აი შეიძლება იმედები ვერ გაუმართლოს ამ შობლებს. მე პირველ რიგში მინდა გითხრათ ბავშვებო, რომ წარმოიდგინეთ თქვენ, ეს ის ასაკია ყველაფერი
ყველაფერი შეგიძლია, თუ რამე გამოცდა ვერ ჩააბარეთ, თუ სადმე ისეთ ადგილზე ვერ ჩააბარეთ, სადაც გინდათ. ანუ მანამდე, აი ღიაკარის დღეები იყო ასევე, და უნდა იყოს, უნდა აღსდგეს ეს, და ეს ღიაკარის დღეები არ არის შემთხვევით. მე კერძო ფსიქოლოგიაში, როგორც კერძო ფსიქოლოგი სხვადასხვა ქალაქებში დავდივარ ასევე სეანსებზე და არამარტო საქართველოში, და აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, ყველას გთხოვთ ბატონებო და ქალბატონებო, პირველ რიგში სადაც აბარებს ეს ბავშვი, ეს არის ღვინის ტექნოლოგია, ეს არის კომპიუტერები, ეს არის სამედიცინო, ეს არის პედაგოგიური თუ ასე შემდეგ, მიიყვანეთ სადაც აბარებს იქ და ანახეთ, ანახეთ შენობა, ანახეთ გარემო, ანახეთ დეკანატი, გააცანით, ღიაკარის დღე არის მაგისთვის და მე ყველას განათლების სისტემას, ყველას აბსოლუტურად, ყველა უნივერსიტეტს, კერძოს თუ ასე შემდეგ, ყველას მოვუწოდებ, რომ უფრო აქტიურად ჩართონ ღიაკარის, ანუ გაცნობის მშობლებისა და სტუდენტების აბიტურიენტობის პერიოდში. კიდევ ერთი დეტალია ძალიან მნიშვნელოვანი, აბიტურიენტობის დროს ამ ბავშვებს აბსოლუტად, აი მაგალითად იცი როგორ იყო ჩემ დროს და აი ბოლო 5 წელია სხვანაირად არის, თორე მანამდე იყო ასეთი რაღაც. მაგალითად მე მინდოდა ჩაბარება სამედიცინოზე, ზუსტად ვიცოდი რომ სამედიცინოზე მინდოდა. მინდოდა პედაგოგიურზე, ზუსტად ვიცოდი რომ პედაგოგიურზე მინდოდა. მინდოდა საინჟინროზე, ვიცოდი. ახლა როგორ არის, რაღაცა 10 და 15 არჩევანია და სადაც მოხვდება თავისი ქულების გამომდინარე და იმ რაღაცა გაურკვეველი კომპიუტერული გადანაწილებების გარეშე, ამ ბავშვმა ან იქ უნდა ჩააბაროს, ან იქ სწავლობს, ან იქ. და შემდგომ ფაქტის წინაშე გადავედი სტუდენტობაზე, ჩააბარა ამ ბავშვმა და მაგალითად ზოგი სუნდა თბილისში და თელავში მოხვდა, ზოგი გორში მოხვდა თუ ასე შემდეგ, აი ჩააბარა და თბილისშია. უყურეთ რა ხდება. ერთი აუცილებელი დეტალი უნდა გითხრათ. ძალიან ხშირად ბავშვები ან სტუდენტები უკვე ანებებენ თავს შემდგომ, აი ამ თავის სწავლას იკეტებიან, ან არეუბნებიან მშობლებს, ან ეუბნებიან კატეგორიულად და უარყოფენ აღარ მინდა სწავლა. არ მოსწონთ. რამდენი მიზეზი შეიძლება იყოს, მოდით მიზეზებზე ვისაუბროთ. პირველი, რაც მას დაგროვებული აქვს იმ ბავშვობის პერიოდებში, მეორე, რაც წყენები და ტკივილები, მესამე ის, რომ მოლოდინები ამ ადამიანისგან, მისი მშობლების გარემოს, ყველა მიცის, ალბათ ძალიან ბევრჯერ გინახეათ ხო, ადამიანები ტყუილებიან ხოლმე, ჩავაბარეო და სინამდვილეში სხვაგან სწავლობენ ან სხვაგან მუშაობენ. გახსოვდეთ, რომ ყველა მიზანი, რომელიც სუფთაა და სწორია და ქენა ერთიეთ, ჩემო საყვარელო აბიტურიენტებო და სტუდენტებო, არის სწორი თუ კი ეს თქვენ გინდათ, თუ კი თქვენ ეს პროფესია გინდათ, არის დარდოთ თუ კი თქვენ რამე არ მოგწონთ, თუმცა რამოდენიმე მიზეზია. მაგალითად ავიღებ ერთ-ერთ სამედიცინოს, ავიღებ ადამიანები, როდესაც ძალიან ხშირად არიან ერთგაცრუებულები და რატო, ასევე ჟურნალისტიკაზეც, ასევე პედაგოგიურზეც, და რა ხდება, ამ რამოდენიმე წლის პანდემიამ ძალიან ბევრი გავლენა, დიდი, ცუდი გავლენა მოახდინა ყველა ასაკზე და მიუხედავად ამისა, რომ აი პირველი ორი წელი სტუდენტები ძალიან ბევრი ბავშვები არიან, ინტერნეტით კომუნიკაციობდნენ და ერთმანეთი არ უნახია და ძალიან ბევრი ჯერ არის სუიციდის მცდელობა, ანუ სუიციდის მცდელობა. ერთი წუთი გვაქვს დრო. კი ბატონო, და აი მე გადავიდეთ, კი ბატონო, და აი აუცილებლად ამ ერთ წუთში ვიტყვი, რომ ხშირად არის ხოლმე, როდესაც მიდიან და ფაქტის წინაშე დადგებიან, მიმღეობა არ აქვთ ამ სტუდენტებისგან, ლექტორებისგან დამოკიდებულება არ არის სწორი და კომუნიკაბელური, არ არის სითბო. მოლოდინები, რაც მათ აქვთ აი ამ საოცარი მისგან არჩეული საოცარი პროფესიისგან, ექიმისგან, რომელიც უნდა ისწავლოს, ემსახუროს მინიმუმ 6 წელი, მერე კიდევ 3 წელი, მერე კიდევ უნდა გამოცდილებები და ასე შემდეგ, ხო? აი ზუსტად ეს არის, რომ უკვე ისეთი, აი იმდენად აღარა აქვს მას დათმენის უნარი, იმდენად აღარა აქვს ძალა, ამდენი ნამეცადინებელი მოვიდა და აი დიდ სამყაროში შემოვიდა რაღაცა და ხდება იმედ გაცრუება, ფრუსტრაცია, იმედ გაცრუება არის საშინელება და ცოტა ხანში გავაგრძელებ ჩვენ, რადგან ცოტა დრო დაგვრჩა და ვიტყვი რა ხდება, რატომ გარბიან ბავშვები, სტუდენტები უკვე აი ამ ინსტიტუტებიდან და მთავარი მიზეზი რა არის მათი, გავაგრძელებ ცოტა ხანში. კი, და საინტერესო ერთი კითხვა, რომელიც მე გამიჩნდა, რატომ უნდა კონდეს ბავშვში იმისა, რომ შეიძლება ვერ ჩააბაროს, ანუ რა ხდება კონკრეტულად, იმიტომ რომ მსგავსი შემთხვევები ძალიან
ძალიან ბევრია, შეიძლება ჩააბარო, შეიძლება ვერ ჩააბარო. აქ ხომ არ შეიძლება რომ შობელი ეუბნებოდეს, აი იმან თუ ჩააბარა, შენც უნდა ჩააბარო, შენ შეგიძლია. სწორი შენიშვნა, ძალიან დიდი. მე მივიდეთ, იმიტომ რომ მგონია რომ ეს არ უნდა იყოს ასე, რა მოხდა, ვერ ჩააბარე, შეიძლება ვერ ჩააბარო. ბატონო, არაფერი პრობლემა არ არის და მე თუფრო. ზუსტად უნდა გავარკვიოთ, რა უნდა ადამიანს ჩვენ წინა გადაცემებზე საუბრობთ, ჩვენ პირველ რიგში სულ მაგას ვიძახი, აუცილებლად ერთი სეანსი აჩუქეთ თქვენს შვილს და იმისთვის რომ აღმოვაჩინოთ მასში ის ტალანტი, რაც მას სიამოვნებას მიანიჭებს და რისი აწევის ძალაც ექნება. ბატონებო და ქალბატონებო, ცოტა ხანში გავაგრძელეთ. და თქვენი არა მარტო შვილებს, აქ მშობელმაც უნდა გაიაროს, იმიტომ რომ აი ეს ფიქრები აქ უნდა სწორედ რომ ჩააბარო და რაღაცა იმ შიში მე რო სტუდენტი ვარ არ ვიყო რო, აი ჩემი დედის ნაშრომი ფული, მამაჩემის ნაშრომი, მე შეიძლება აი ესე რაღაც წყალში ჩაფყარო ეს ყველაფერი. კი ბატონო, მართალი ბრანდებით. და კიდევ ერთი რაღაც, კი ბატონო, მშობელი აუცილებელია, მაგრამ მე ვიძახი, სანამ კრიზისი არ დადგება, სანამ მასშტილობა არ არის, სანამ ადამიანი იძახის რომ მიუხედავად იმისა რომ ყოველას მოლოდინები აქვს, მაგრამ აღარ შეუძლია, ენერგია არ აქვს, მას ძალა არ აქვს რომ გააგრძელოს სწავლა და ზუსტად ამიტომ არის რომ აი როდესაც დაგაჯენთ ბატონებო და ქალბატონებო თქვენ შვილთან ერთად და გავევლით თუნდაც იმ ერთ სეანს ამ ბავშვისთვის რომ ეს არ არის კატასტროფა, რაღაცა არ მომწონს, რაღაცა ვიღაცა კარგად არ შეფთა, ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც რეგიონიდან ჩამოსულ ადამიანებს ხაზგასმით ეუბნებიან, შესოფლელო, ვაიმე თქვენ სოფლელები და ყველა აქ ჩამოდიხარ და ეს ძალიან დიდი მინუსია, ძალიან დიდი ტკივილია, ეს არის ფაქტიურად იგნორირება. ძალიან ხშირად არის შიგნით არუშებენ ადამიანებს, ანუ რაღაცა კუტოგებად, ჯგუფებად ხდება დახარისხება, წავედით ჩვენ და ეგენი არ გვინდა და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ძალიან ბევრი გულნატკენი სტუდენტი ყავს ხოლმე, ანუ უფრო სწორედ მოზარდი არა, აბიტურიენტი რომელიც აბარებს, რომელიც სინამდვილეში ბოროტი კი არ არის, უბრალოდ არ იცის როგორ მიმართოს და თავისი წარმოჩინება ასე უფრო მიაჩნია. გავიდეთ უნდა სარეკლამო. კი ბატონო, და ეთერში ამიტომ არ იწება ყველაზე მთავარი ნაწილი, ეხლა მეორე ნაწილზე დავით. მაშა ასე დაუბრუნდით კიდევ ერთხელ შუადღემ შვიდობისა, ვინც ახლა შემოგვიერთდა. ქალბატონელიკა, მე მოდი ასე მინდა დავიწყო გადაცემის მეორე ნაწილი. რა არის მთავარი საწყისი კარგი ურთიერთობის? თუნდაც სკოლის პერიოდში, თუნდაც სტუდენტობის პერიოდში, რომ სტუდენტებს ჰქონდეთ ერთმანეთთან კარგი კომუნიკაცია და ურთიერთობა და რაც ყველაზე მთავარია, იყოს ერთმანეთში მისვლა-მოსვლა, ურთიერთობები. ეს პერიოდი, აი, როგორც იტყოდენ ხოლმე ალბათ ჩვენი ბებიები, ბაბუები, ტკვილი ხანა. დიახ. ყველაზე მაგარი პერიოდი, ყველაზე მაგარი სკოლის პერიოდი და ყველაზე მაგარი პერიოდი სტუდენტობის პერიოდი. პირველ რიგში ამ პატარა ბავშვებს, ანუ ამ მოზარდებს დავარქმევ ამ შემთხვევაში, ხო, ისევ ამ ყმაწვილებს ზუსტად ამ პერიოდში აქვთ ზუსტად დაბალი თვითშეფასება, რაღაცა სხვადასხვა ეტაპი ვერ გაიარეს, მას სიყვარულები არ ახსოვს, მარტო შენიშვნები, მარტო სირცხვილები არის, მისი ტომარა მთლიანად არის ავსებული, აი ამ სხვადასხვა დაბრკოლებების ვერ გადალახვით. ანუ იმ მშობლებისგან დღეს ძალიან სოციალური მდგომარეობა მძიმეა, გარემოსგან როდესაც გამოდის და ტრანსპორტით მგზავრობს, ძალიან ბევრ სტუდენტს აქვს ეს პრობლემა, იმიტომ რომ ისეთი შემარცხვენელი და დამანგრეველი აქვთ ურთიერთობა სოციუმს გარედან, ტრანსპორტში თუ მეტროში თუ ასე შემდეგ, ნუ რამის ფიზიკურ შეურაცხყოფამდე გადა დადიან. ისედაც დაღლილი ადამიანები, ისედაც კომპიუტერში ჩარჩენილი, ძალიან კარგად სწავლობს ბევრი ადამიანი და ცდილობს რომ აი თავისი სწავლით, თავისი მშობლების გაწეული ხარჯი გადავალ ამაზე აუცილებლად, რომ რაღაცნაირად გაამართლოს და უფასოს მისი მშობლების თვალებში აი მოლოდინები რო აქვთ ყოველდღე, ხო? ან ჩამოდიან, ან უგზავნიან, ან აქ ცხოვრობენ თუ განსაკუთრებით რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებს. მე მინდა გითხრა თქვენ ბატონებო და ქალბატონებო, არაფერი სირცხვილი არ არის პირიქით, ყველა ცნობილი ადამიანი, ანუ უმეტესი ცნობილი ადამიანების დაიბადა სოფელში, რეგიონებში, ნებისმიერს მოკიდეთ ხელი აბსოლუტურად და ნახავთ თქვენ რომ ვერც ვაჟას დააკლდა, ვერც აკაკის დააკლდა და ვერც ვერავის ვერ დააკლდა, ნუ რა თქმა უნდა ილიაზე და ასე შემდეგ აღარ ვლაპარაკობ, ვერაფერი ვერ დააკლდა პირიქით, არც ის არ არის სირცხვილი რომ რამე ისე არ გაცვიათ სტუდენტებს მოგმა.
მომართავთ თქვენ. Არც ის არ არის სირცხვილი, რომ სოფლი ნახართ, მე სოფელში დავიბადე, გავიზარდე, სკოლა იქ დავამთავრე და ის ულამაზესი პერიოდი, ის ულამაზესი ბავშვობა, ის ულამაზესი გარემო ზუსტად არის ზუსტად იმ სოფლის საოცარი, საუკეთესო თვისებებიდან გამოყოლილი, იმ მიმღეობიდან, იმ თვითობიდან, იმ დედიკოს თვალებიდან, რომელიც სხვადასხვა და მამის და ასე შემდეგ გარემოსგან და ამიტომ თქვენ ვერაფერი ვერ დაგაკლდებათ. და პირველი, ვინც გინდა, როგორც გინდა შემოგხედოთ, ეს სტუდენტებიც თქვენ ხელა ადამიანები არიან, რომლებმაც არ იციან როგორ ქტკენენ გულს და როგორ გაჭერენ ზუსტად იმ ყველაზე სუსტ ადგილზე ფეხს. და აი ზუსტად აქედან ავიღოთ, ხო, აკაკის მამამ ხო სპეციალურად მიაბარა სოფელში იმისათვის, რომ სოფლის გარემო, სოფლის სიტუაცია, სურნელი რამე შეედრება, დავიჯერო იმ თუთაზე ხეზე ასვლას და იმ ბალზე თუ ასე შემდეგ. საქმე ის არის, რომ ამ ბავშვებს, რომლებიც თბილისში არიან გაზრდილები და დედაქალაქში და დიდქალაქებში საერთოდ წარმოდგენა არ აქვთ ხშირ შემთხვევაში აი ამ კომუნიკაციებთან და ზუსტად სტუდენტობის ეს პერიოდი, მე მინდა მშობლებს გთხოვოთ, მშობლებო, აი მე პრაქტიკოსი ფსიქოლოგი ვარ, აი სულ მუშაობ შიგნით, კერძო ფსიქოლოგი და ამიტომ ვიძახი, რომ მშობლებო, პირველ რიგში კონსულტაცია შეგიძლიათ გაიაროთ, მე გამოვაცხადებ ისევ ტელეფონებს 555-727-577-577-33-27, სულ ჩართულია, თუ კი თქვენ შვილს შეატყეთ, რომ გაიქცა, ანუ გაქცევა აქვს, პრობლემა ვერ მოაგვარა, ტკივილში ჩაიკეტა, ოთახი გამოიკეტა, თქვენთან კომუნიკაცია არ უნდა, თუ კი სტუდენტობისა სახში ჩამოსვლისგან ძალიან დარდიანი და ძალიან ნაღვლიანია, მე გეტყვით რამოდენიმე ეტაპს, რა შეიძლება ამ ბავშვს ჰქონდეს თავად პირველ რიგში, როგორც ეკონომიურად გასაკეთებელი. და ჩემს მაგალითზე გეტყვით, სხვადასხვა ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული და ყველა სტუდენტი, ყველა კურსელი ძალიან მიყვარს, ყველას მივესალმები. მე არ მქონდა, აი როდესაც უფასო იყო განათლება, სხვა იყო და არის განათლება ფასიანი, როდესაც ზრდა გვინდა, ხო, არ მქონდა ეს განათლება, ბანკისგანაც ამიღია მე ძალიან დიდი პროცენტით, იმიტომ რომ საკანცელარიო ნივთები, ყველაფერი, ბლოკნოტი, ფურცელი, საწერი, დასაქსეროქსებელი, ეს არის ძალიან დიდი ხარჯები. მშობლებს მოგმართავთ თქვენ, ხშირ შემთხვევაში სცხვენიათ ამ ბავშვებს და ხშირ შემთხვევაში არიან, რომ კურსელები ისეთ ადგილზე მიდიან, ან ყავა უნდა მირთვან, ან ბუფეტი, ყველაფერი კომერციულია, ბატონებო და ქალბატონებო და ძალიან ძვირადღირებული ღირს. თავის შეკავებაც ერთ-ერთი დამახასიათებელია განზოგადების და გასვლის და გადრიყვის, რომ იმას შეუძლია და მე არ შემიძლია. ჩემ შობელს არ შეუძლია, აი ესე გააკეთოს და იმას შეუძლია. მარა გახსოვდეთ თქვენ, გახსოვდეთ განათლებაში ჩადებული სიყვარულით, აი ამ თქვენი დათმენით, არაცუდად დათმენით, არამედ მოთმენით იმის, რომ სულ ცოტა ხანში აი ამ ეტაპობრივად გადალახავთ აი ამ პერიოდებს და განსაკუთრებით როდესაც პროფესიას ირჩევთ. მე მინდა ყველა თქვენთაგანს მოუმართო და გითხრათ, როგორც მშობლებს, ესევე სტუდენტებს, რომლებსაც კრიზისი გაქვთ, ძალიან ძიმე კრიზისი. შეიძლება შეგიყვარდათ ვიღაც და არ შეგიძლიათ კომუნიკაცია, იმიტომ რომ უკვე გაქვთ გაცრუებული იმედები და არ შემდგარი სიყვარული და თქვენ გამოცდილება გაქვთ ძალიან ძიმე. ბატონებო და ქალბატონებო, მშობლებს ვეუბნები, რომ დაეხმარეთ თქვენ შვილებს, რომ ახლოს იყონ. მე ახლა ჩვენ გადაცემაზე წინ პერიოდში საუბრობდით მე და გვანცა და ვამბობდით ზუსტად ამაზე, რომ მეგობრობა ასე არსებობს, საერთოდ მეგობრობა არსებობს, მეგობრობა. გვანცა მეკითხებოდა ზუსტად ახლა აი ამ შუა პერიოდში იმაზე, რომ აი როდესაც მეგობრებს აი მქონია მე შემთხვევაო და უამრავ ადამიანს უთქვია, რომ ვუამბე ჩემს მეგობარს და გამყიდა, ვუთხარი რომ ეს ადამიანი მიყვარს და გამყიდა. მე კერძო ფსიქოლოგს ყოველთვის მე პრაქტიკაში რამდენჯერ ქონია სასწაული, ფაქტობრივად 90% ესეა, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ჩვენ რომ გვაქვს მოლოდინები რომ არ იტყვის ან არ დამაყვედრის, ჩვენ საუბრობდით ასევე იმაზე, ძალიან ბევრს აქვს ყველაფერი შესამოსი თუ ასე შემდეგ, მისი მშობლისგან თუ მისი ახლობლისგან თუ აი რა გამიკეთე,
აი ესეთი სიტყვა ხო შეიძლება აჩუკი ხო მეც ძალიან ბევრ ჩემს მეგობარს დახმარები იმიტომ რომ ეს ჩემშია და გულით მინდა მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში რაც შემოგიბრუნდება ეს ყველაფერი და გეუბნები აი შენ რა გამიკეთე მე არაფერი დიახ აი თქვენ ხომ ამ გადასახედიდან ეუბნებით უყურეთ რა ხდება ხო მოლოდინები გაქვთ რაღაცნაირად რომ რო აჩუკეთ კმაყოფილი იყოს და არ გამოხატავს იმ კმაყოფილებას იმიტომ რომ იცით როგორ არის სხვადასხვანაირად აღზრდილი ბავშვია ხვდებით ამ პერიოდში ზოგმა ჩათვალა რომ რო აჩუკეთ ზედმეტი ხონდა შენ და იმიტომ მეცი რომ აღარ გინდოდა. სინამდვილეში ძალიან ლამაზი ფორმა ახოლმე. ხშირად ვეუბნებით ხოლმე რომ ორი მაქვს მე ორი მომიტანეს და მოდი ერთი შენ და ერთი მე. თუმცა ძალიან ბევრი ფილმია, ძალიან ბევრი ნაწარმოებია მაგაზე როგორც სპექტაკლი, ვიცი ჩვენ ყველამ ვუყურებთ ხომ ამ სივრცეების, სოციალური ქსელის ძალიან მისაღებია და ვხედავთ ჩვენ რომ ყოველთვის ბოლოში ზუსტად ის მეგობარი რომელზეც ის დაქალი გულის ნარატო გვაქვს ვინ ძალიან გვიყვარს ვიზეც ამაგი გვაქვს ვიზეც ზუსტად ის გადაგვიხდე მე ჩემს კურსელებს რამდენჯერაც გინდათ იმდენჯერ დაუქსეროქსებიათ ჩემს მაგივრად და ისეთი სიყვარულით გაუკეთებიათ ვეფერები ამ ფსიქოლოგებს მე ისეთი სიყვარულით ანუ დამატებით როცა მე ფასიანებში სწავლობდით ისეთი სიყვარულით მოუწოდებიათ რომ მე ბარემ რამოდენიმე დავაქსეროქსე ვიცი რომ ვერ ჩახვიდოდი შენ და ანუ ის რომ ანუ თქვენ შეგიძლია დაი ასე შეესთავაზოთ იმიტომ რომ მე სხვას ვუკეთ ალბათ იცით ძალიან ბევრ ბავშვს ვეხმარები, ძალიან ბევრ ოჯახს ხდისწყალობთ ზუსტად იმ გაკეთებული პატარა და დიდი სიყვარულებისგან, დათესილისგან, რომელიც შიგნით მძივებად და მარგალიტებად გვაქვს. მე მინდა ისევ იმ თემაზე გადავიდე, განსა ზოგს ტკივილა და აქვს ეს ძალიან ვიღაცისგან, იმიტომ რომ აიძახის რომ შენს გამონაცვალებში გავიზარდე. ანუ შენი რაღაცეები მეცვადა. ეს უკვე შურის მომენტში გადადის, ძალიან ბევრი სამწუხაროდ გულნატკენი გოგონა თუ ვაჟი ვერაცნობიერებს, იმიტომ რომ კი უნდა ძალიან ბევრი მაგარი როგორ გითხრათ, ისეთი მონდომებული და ისეთი მაგარი მიზანდასახული ვაჟია, რომელიც მისი მშობლისგან, მაგალითად ემიგრაციისგან, ემიგრაციიდან გამოგზავნილი შარვალით უთხოვებია ძალიან ხშირად იმისათვის, კი ბატონო, არის არჩევანი, დღეს მეორადებიც არის, ხარისხით შეგვიძლია, ან ვიღაცას არ უნდა ის და ახალი იყიდოს, ძალიან ხელმისაწვდომია. ახლა ამიტომ ანუ ეს არ არის ისეთი ფორმა ხშირად ძალიან ხშირად მიყიდია მე თვითონ და ისე ლამაზად გამიჩუქებია და მიმიცია იმიტომ რომ მიციან რომ მე მიკეთებენ რაღაცნაირად ჩემი მადლიერებით რაღაცა საჩუქრებს და იციან რომ მე რომ ჩუქნიან და აიქიდან ამბობენ რომ აი ეს ისეთ სიყვარულით ნაჩუქარი ნახე ეს ფერი როგორ გიხდება ნახე შენ უფრო გიხდება ვიდრე მე ალბათ ფორმასაც მნიშვნელობა აქვს როგორ მივაწოდებთ და იმ თვალებსაც იმიტომ რომ ვისაც ვაჩუქებ გონიათ რომ გვიყურებს ის და გვეუბნება რომ აი შენი რომ მაცვია ხო აი ნახე ხო არ გინდოდა ხო არ გინდა დაგებრუნო ანუ სეანსებზე უამრავ რამეს ვაწყდები და კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი სტუდენტების თემაც სტუდენტები კრძალავენ სწავლას და რატომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ამისი განსა ის რომ მაგალითად სამედიცინო ინსტიტუტში უკვე სწავლის პერიოდში რომ დგება არა მარტო კომუნიკაციები და ურთიერთობები უკვე ფაქტის წინაშე რომ დგება ძალიან ბევრ ბავშვს არ შეუძლია სისხლის ყურება და ეს მაშინ ვერა ანალიზებს. ძალიან ბევრი სტუდენტია, რომელიც რომ მიდის აქ და რომ ნახულობს იმ პრაქტიკებზე, იმ რაღაცეებს და მერე ნოზოლოგიას, ანუ იმ დაავადებების ნუსხა, რაც აქვს, მას უკვე ეძებს უკვე ყველა, შიგნით ტელეფონში უკვე სოციალურ ქსელში, უი მე ეს ხომ მეც მჭირს, ეს ხომ მანამდე არ ქონდა დრო რომ დაფიქრებულიყო რაღაცა რო აწუხებ და რა მიზეზი იყო. როცა უკვე ზედმიწევნით სწავლობს ბატონებო და ქალბატონებო ამა თუ იმ საკითხს, იმიტომ რომ ძალიან მონდომებულია, ძალიან ხშირად თავიანთ თავშიც აღმოაჩენენ ხოლმე და შიში იპყრობს. უყურეთ რა ხდება, ის შიშები, რომელიც ბავშვობის დროინდელი ვერ გარეცხა, ის შიშები, რომლებიც შეურაცხყოფები მიაყენეს და ვერ გარეცხა, ის დათმენები, რომელიც მასწავლებლისგან მოყენებული შეურაცხყოფა და ტკივილები, არ დაპატიჟებული იმ რომელიმე ღონისძიებაზე, რომელიმე ექსკურსიაზე თუ იმ ბანკეტზეც კი, გულნატკენი ადამიანები ყავს, ბანკეტზეც კი ერთმანეთს დამდურებულები არიან. თქვენ წარმოიდგინეთ, ხშირია ეს შემთხვევა, იმიტომ რომ მან მე მაწყენინა, მან მე მიღალატა, მან ჩემზე ელაპარაკა იმ ადამიანს ვიღაცას და ამბობდა რომ აი რაღაცა მე დამაბარა იმან და ამ დროს ჩუამავალი ხშირად ხდება ხოლმე. სამწუხაროდ ფაქტები ძალიან ბევრი გვაქვს, როცა სიყვარულის თემასთან დაკავშირებით თუ აი ნდობაც რომელსაც ენდობიან, ხშირად არის ხოლმე რომ უყვარდება იმ მეორე გოგონასაც ზუსტად ამის ირჩეული და შიგნიდან
უკვე ეს ორი უსაყვარლესი კლასელები, ანუ კლასელების თემა არის უფაქიზესი თემა. და ამ შემთხვევაში ყოველთვის დიდი სიყვარულით მშობლები და პედაგოგები ერთობლივად უნდა ჩაერიონ ხოლმე, რომ გარეცხონ, მოასმენინონ, გადმოამისამართონ ფსიქოლოგთან, რომ დროულად გავრეცხოთ, შეიძლება ის ერთი სეანსი მაშინვე საკმარისი იყოს იმისთვის. და ძალიან ბევრი გულნატკენი ბავშვი, რომელიც არის ისედაც ცუდად მიწოდებული ინფორმაციები აქვს მას სოციალური ქსელიდან, როგორც სექსუალური განათლების, ესევე მეგობრობის, ესევე ღალატის თუ ასე შემდეგ თუ სხვადასხვა რაღაც, უკვე სტუდენტობის პერიოდში ეს ყველა ტკივილები, მოუგვარებელი პრობლემები, მოუნელებელი გადაუხარშავი ისტორიები, დაგროვილი უკვე ცუდი მაგნიტებია, მაგნიტზე მიწებებული. აი წარმოიდგეთ, მაგნიტზე რომ ხურდები მივაწებოთ, ეს თუ ჭუჭყები და გაურეცხავი ტკივილებია და ესენი უკვე ემატება ის, რომ ვერ წევს ამას, არ შეუძლია ამისი, კი ბატონო სწავლით ისწავლის, დაიზეპირებს, გამოცდები რაც შეეხება როგორც ჩაბარების, დავაზუსტებ რომ დრო არ გაგვეპაროს, გარდა იმისა რომ დაუშვათ დღეს ჩაბარებენ თუ არა, იმ ხენი პრაქტიკიდან გამომდინარე რა აწუხებს სტუდენტებს, რა არის მათი მთავარი პრობლემა და აი რა შეგვიძლია აქედან იმედის სახით უთხრათ. აუცილებლად ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისათვის სტუდენტებს რაც აწუხებთ, ეს არის ძალიან ხშირად არის რომ ნათესავებთან არიან და დისკომფორტი აქვთ, მაინც იცით, მიუხედავად იმისა რომ ხან ბიძა, ხან ბიძაშვილია, ხან რაღაცა, ხო? მორიდება აქვთ. არის ხშირად შემთხვევა, როდესაც იმ ნათესავებთან არის ვიღაც ადამიანი, რომელიც სექსუალური ხასიათის შემცველობის რაღაცა ფლირტს აბავს და ვერ ამბობს ეს ბავშვი, ესეც არის ხოლმე, ანუ მომართული ჩვენი, იმიტომ რომ მე უკვე სათქოს მშობელთან ვერ იტყვის, ვერ გაახმოვანებს, მე ვინ დაუჯერებს და ანუ ნდობა არ აქვს არც მშობელთან, არ აქვს ზალა იმისი რომ თავად მოაგვაროს, არ აქვს ფინანსები იმისი რომ ფსიქოლოგთან მივიდეს და ამაზე ესაუბროს, უკვე გამოცდილება აქვს ცუდი, იმიტომ რომ მეგობარს რაც უამბა, ყველაფერი გაუბაზრა უკაცრავად ამ სლოგანისთვის, ყველა ინფორმაცია გასული იყო და მე აძახებდნენ და ნებისმიერ სიტუაციაში თუ კი ის მასთან ერთად არ წავიდო და ან კინოში ან თეატრში ან მის მეგობარ ბიჭთან ან ასე შემდეგ უამრავი რაღაცა, ეს უკვე აძახებს, მე რო არ თქვი, მე რო არ გითხარ, მე რო ასე შე რომ მაშინ მე რო შეგინახე და დაყვეტრება არის ერთი ყველაზე მთავარი, ეს არის მდგმურის თემა ძალიან, აი თუნდაც ეს ნათესავებთან ვინც არ, მეც ვიყავი ნათესავთან და ფანტასტიკური ადამიანები, სიყვარულით სავსე და უამრავი ბიძა და დეიდა და ეს არის დიდი სიყვარულით არის და არიციან როგორ დაეხმარონ ამას, იმიტომ რომ ვერ იხსნება ეს და უბრალოდ აღარ უნდა და ვერ იგებენ, რატო არ უნდა ამბავს ეს ურთიერთობა, თუმცა შეიძლება იყოს მიზეზი იმის რომ ვიღაც უყვარდა და მან უარი უთხრა კურსელი ან მეზობელი ან პერიოდი აქვს ისეთი, თუ არის ის რომ ის რასაც სწავლობდა და ფაქტის წინაშე დადგა ვერ წევს ამას, ფიქრობს რომ აი ხშირად არის სომატური პრობლემები იწყება, სინამდვილეში კი არ ტკივა, გონია რომ აი არის ხოლმე ხშირად ვიღაცა რომ ერთმანეთს ეუბნებიან, ეს ტკივა, ეს ტკივა და იმასაც ტკივა ხოლმე, სომატურია, როდესაც მას თაგონებითი აქვს ასეთი რომ ნახა რომ აი მაგალითად ოპერაცია გააკეთეს, აი უყურა ანესთეზია უყურა, დიახ აი პირდაპირ გადააქვს, იმიტომ რომ მან ხო ჩათვლები უნდა ჩააბაროს და ის უნდა მიიღოს ის განათლება და ამ განათლებიდან რო კითხულობს და რო იმაშრება, რის გამო ხდება, განსაკუთრებით სამედიცინო სტუდენტებს. ამიტომ ვიძახი რომ პირველ რიგში სანამ ჩააბარებენ სადმე, იმიტომ კი არ უნდა ჩააბარონ რომ არჩევანი დიდია, პირველ რიგში აუცილებლად მოგმართეთ ფსიქოლოგებს თუნდაც იმ ერთი კონსულტაციისთვის და ერთი სეანსისთვის, რომ გაარკვიოთ რა რესურსი გაქვთ თქვენ შიგნით და რა რესურსი შეგიძლიათ გამოიტანოთ. კი აუცილებლად ხაზიიკების თემას ვიტყვი, აუცილებლად ძალიან ხშირად არის გულნატკენი სტუდენტები და ხშირად მიდიან, იმიტომ რომ არიან როდესაც მეგობარი მეგობართან, ანუ მშობლები ცდილობენ რომ ერთი რაიონიდან ან ერთი სოფლიდან იმეგობრონ და ძალიან ხშირად არის რომ მას სხვა ხასიათი აქვს, ისევე როგორც ცოლს და ქმარს, სხვა საზოგადოებიდან არის, სხვა ოჯახიდან არის და ესენი ვერ კომუნიკაციობენ და ტკივილებით, ანუ ერთ სახლში ცხოვრობენ, მაგრამ ის ცალკეზის, ეს ცალკე, ანუ მეგობრობას ვერ ახერხებენ. კი ბატონო, და აუცილებლად ხაზეიკების თემა, ანუ ადამიანები ხშირად აქირავებენ იმისათვის რომ არა აქვთ საშუალება და მოლოდინები აქვთ რომ მათმა მშობლებმა შეინახონ და ძალიან ცუდად ექცევიან, მე მინდა ხაზეიკების თემა წამოვწიო, ძალიან ცუდად ექცევიან ამ სტუდენტებს
და უმეტეს შემთხვევაში სტუდენტების ტკივილი არის აქედან გამომდინარე. შეურაცხყოფას აყენებენ. კი არ ეუბნებიან, შეიძლება, ნუ ეს 17 და 16 წლის ბავშვია თუ გოგონა თუ აუხსენი და ანახე ერთხელ როგორ კეთდება და უკვე გადადიან პირად შეურაცხყოფაზე და ამდენი შებინძურო, შესაცოდაო, როგორ დააბინძურებ ხოლმე. ეს არის ბავშვები, რომლებიც სულ ახლა ხანს დაამთავრეს მათ მშობლებო სკოლა და არიან სტუდენტები, რომლებსაც მოეთხოვებათ უნდა ისწავლონ და ვერ აღიქვავენ იმას, რომ ეს სახლის გარემო არ არის. ეს არის ზუსტად აი ის გარემო, სადაც ის ადამიანები იმიტომ აქირავებენ, რომ თავიანთი მატერიალური მდგომარეობა გაეუმჯობესონ და მისი სულიერი მდგომარეობა არაფერში არ აინტერესებს და თემა. ვერ ახერხებენ ეს სტუდენტები, მეგობრები კომუნიკაციას და მშობლებს გთხოვთ, იქნება თავადაც მოუწყოთ, როგორც აქ ჩვენთან თბილისში მცხოვრებს, ესევე რეგიონებში მცხოვრებს, რამოდენიმე სტუდენტები ერთმანეთთან ჩავიდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ბავშვებს მიეცით გაცნობის საშუალება. ჩვენს პერიოდში სტუდენტობისას იყო ასეთი პრაქტიკები იყო ხოლმე და ყველა ლექტორს, ყველა დეკანს თუ რექტორს ყველას მოგიწოდებთ, რომ ხშირად მოაწყოთ ღონისძიებები, რომ ექსკურსიები იქნება ეს თუ გასვლითი პრაქტიკები. სამწუხაროდ არაფერი არ არის ეს გასვლითი პრაქტიკები, სადაც ამ ბავშვებს როგორც დასვენების საშუალება ექნებათ, სტუდენტებს ისევე ერთმანეთის გაცნობის და ასე ერთმანეთზე გადამტერებულები, გაქცეულები პრობლემიდან. სხვადასხვა კი არ დაგვავიწყდეს მარიხუანას თემა, იმიტომ რომ ისე არ გადავიდეს. ეს არის კი ბატონო, სულ ორი წამი თვითყვი, ძალიან ხშირად გასინჯული მარიხუანა, რომელსაც იმიტომ სინჯავს სტუდენტი, რომ აი სხვა მოწია და დაემკვიდროს თავისი თავის დამკვიდრების პერიოდი, რომ გოიმი კი არ არის, თუნდაც გოგონა და თუნდაც ვაჟი, ანგროს პირდაპირ ტვინის უჯრედებს და ხშირად ყოფილა, რომ ადამიანის სწავლა საერთოდ ანებებს ან დაამთავრა, მაგრამ გასულია მომსახურეობის ზონიდან და მისი ტვინის უჯრედები ნახევარზე მეტი არის მკვდარი და ამა თუ იმ შეცდომას აკეთებს, როგორც გოგონა ესე ვაჟი და პირველი სიყვარული, პირველი მცდარი ურთიერთობა, პირველი სექსუალური ურთიერთობა, პირველი ღალატი თუ მძიმე ღალატი, უკვე მას არ შეუძლია აი აქ საერთოდ სწავლა გააგრძელოს, არის ერთ-ერთი ასეთი მიზეზიც და როდესაც მას ჩაგრავენ და ბულინგია, არ შეუძლია ამ შემთხვევაში იყოს. გემშვიდობებით. ძალიან საინტერესო თემებით წარსდგებით თქვენს წინაშე, უღრმესი მადლობა რომ თქვენი თხოვნით ვისაუბრეთ ამ თემებზე. და ასევე შეგიძლიათ რომ გამოგვიგზავნოთ თემები, კითხვები, რაც თქვენ გაინტერესებს. ჩვენი გადაცემების ქვეშ შეგიძლიათ დაგვიწეროთ, გააზიაროთ, რათა სხვებმაც მიიღონ და გვეწვიოთ ბატონებო, დაგვირეკეთ და მიიღეთ ციკლ სერვისები. დროებით.